გამარჯობა, ეს არის მეოთხე თავის ბოლო ვიდეო. ამ ვიდეოთი ვამთავრებთ ანიმაციების სწავლას. კონკრეტულად ვიდეოში ჩვენ გამოვიყენებთ ანიმატორ კონტროლერს, აგებულ ანიმატორ კონტროლერს, აქ გამოყენებულ პირობებს და ავაგებთ, ასე ვთქვათ, პერსონაჟის მოდელს თავის ანიმაციებთან. ანუ პერსონაჟს ამოზრდებთ კოდიდან. მანამდე ისე პატარა ჩასწორებები შევიტანოთ ჩვენს ანიმატორ კონტროლერში. კონკრეტულად კი შევამციროთ ტრანზიშენები, რათ ანიმაცია უფრო კარგი იყოს. რადგან შევამოწმოთ ხომ გამოგვეპარა. ესე იგი, ყველაფერი კარგად არის. დავაბრუნოთ კოდში. გადავდივართ layer action-ში. ა? ვაცხადებთ კომპონენტს ანიმატორს, რათა მას ინიციალიზაცია გაუკეთოთ. ანიმატორ ტიპის ანიმატორს. ანიმატორ ტიპის ანიმატორს შეგვიძლია მივანიჭოთ პირდაპირ get component animator. ესე იგი ჩვენ აი ამით player class-ში აი ეს ანიმატორი დავითრიეთ, ასე ვთქვათ. აი ამ ანიმატორში ჩავწერეთ აი ეს. ესე იგი მოდით დავიწყოთ სიარულის ანიმაციით, სიარულის ანიმაციით და გავიხსენოთ რა პირობა დავადეთ სიარულის ანიმაციას. როდესაც ჩვენ გავართ, სირბილი შეგვიძლია მაშინ, მხოლოდ მაშინ, როდესაც speed პარამეტრი არის 0.05-ზე მეტი. ხოლო სირბილიდან ჩერდებით მაშინ, მხოლოდ მაშინ, როცა speed პარამეტრი 0.05-ზე ნაკლებია. ჩვენ აქ სირბილის და სიარულის ანიმაცია CDD-ს შემოგვდის, როგორც ვთქვით, კლავიატურიდან, აი ეს ჰორიზონტალი input get axis-თან გვიბრუნებს 0-ს არ 1-ს არ -1-ს. შესაბამისად შეგვიძლია ეს პარამეტრი გამოვიყენოთ. ასე რომ წერთ ასეთ რაღაცას. animator აი ეს ცვლადი, animator წერტილი set float. set float-ს იმიტომ ვიძახებთ, რომ ჩვენ გვაქვს პირობა float-ი, ეს speed-ი არის float ტიპის. set float. set float ეს არის float trigger-ის გააქტიურება. მისი პირველი პარამეტრი არის სახელი. ამ შემთხვევაში ჩვენ სახელი გვაქვს speed-ი. ესე იგი speed. და მეორე პარამეტრი თუნდა გადავცეთ ნიშნულობა. ნიშნულობაში გადავცემთ horizontals, მაგრამ horizontal-ი უნდა გადავცეთ აბსოლუტური ნიშნულობით. ანუ ეს შეიძლება უარყოფითი იყოს, მაგრამ ჩვენ გვაინტერესებს მხოლოდ და მხოლოდ აბსოლუტური ნიშნულობა. ამ შემთხვევაში ჩვენი პირობა არ იმუშავებს, ანუ ჩვენ გვაინტერესებს როცა მეტი ან 0.05-ზე და ნაკლები 0.05-ზე. ანუ ხოლმე აბსოლუტური ნიშნულობის აღება ხდება ეს unit-ში არის mathis, მათემატიკის კლასი math f. წერტილი abs და გადავცეთ ნიშნულობა horizontal. შევხედოთ რა მოხდება კოდში. გავუშვათ ჩვენი პერსონაჟი როგორც ხედავთ არის idle ანიმაციაში. წავიდეთ. გაიქცა ჩვენი პერსონაჟი ანიმაციით. გამოიქცეთ. გამოიქცა ანიმაციით. ესე იგი, სირბილის ანიმაცია მუშაობს. მოდი ახლა გავაკეთოთ, დავამატოთ ამ ყველაფერს ახტომის ანიმაცია. ახტომის ანიმაცია ვიძახებთ, როდესაც გავართ მიწაზე და ვაკეთებთ ფიზიკით ახტომას. ესე იგი. ანიმატორ წერტილი set trigger. ამჯერად ვიძახებ ტრიგერის პარამეტრის გააქტიურებას, რადგან ახტომის პირობა არის ტრიგერი. set trigger უბრალოდ სტრინგად გადავცეთ jump. აი ეს სტრინგი jump-ი არის ზუსტად ჩვენს მიერ შემოტანილი jump-ი. როგორც ხედავთ, არ დაბრუნდა პერსონაჟი საწყის პოზიციაზე, რადგან ჩაიციკლა ჯამპზე. იმიტომ რომ ჩვენ ეს პირობა არ გაგვითვალისწინებია, როდესაც grounded-ი არის true and false. მოდით. როდესაც ჩვენ ground check-ს ამოწმებთ აი ამ ფუნქციაში, update-ში, გამოვიძახოთ animator-ის grounded bool-ის მნიშვნელობის შეცვლა. animator წერტილი set bool ამჯერად ჩვენი grounded flag-ი
და მნიშვნელობად გადავწერთ grounded ცვლადი, ასევე grounded ცვლადი, რომელიც იმართება ჩვენი ჰიტით, ანუ raycast ჰიტით. ესე იგი, უშვებ პროგრამას. როგორც ხედავთ, ყველაფერი კარგად არის. გავჩერდით, დავხვდით. პერსონაჟი ძალიან ადეკვატურად იქცევა. ეს იარაღი უბრალოდ unity-ის ბაგი არის გადახატვის. რო გავთიშო და ჩართო ეს აღარ იქნება. ესე იგი, კიდევ ერთხელ. მოძრაობთ აი ამ float პარამეტრით, speed-ით. თუ ჩვენ დავდგებით ანიმატორზე. ესე იგი. ასაჩინოებისთვის ნახოთ. გააქტიურებული არის idle ანიმაცია. როგორც კი წავედით ეგრევე run ჩაირთო. გავჩერდით idle. ახვდით, jump ჩაირთო, ჩამოხვდით, დავრბოდით, ესე იგი ჩაირთო run-ი. გაჩერებულზე ახვდით jump-ია, ჩამოხვდით idle არის. ჩვენ ვამთავრებთ მეოთხე თავს. შემდეგ თავში ვისწავლით კოლიზიების დაჭერას კოდში. ობიექტთა შეჯახების დაჭერას კოდში და ასევე პერსონაჟს დავამატებთ სხვადასხვა ფუნქციონალს. ნახვამდის.